აფხაზეთიდან დევნილთა საინიციატივო ჯგუფი კი უკვე მეორე დღეა შიმშილობს. ათამდე დევნილი აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულების გადაყენებას ითხოვს. ვახტანგ ყოლბაიას და უზენაესი საბჭოს დეპუტატებს ნეპოტიზმში, კორუფციაში და არაეფექტურ მუშაობაში ადანაშაულებენ. დევნილების შიმშილობის შეწყვეტას მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე არაპირებენ. მხარეებს დღეს ვასილ ივანოვ ჩიქოვანი ესაუბრა. დევნილთა საინიციატივო ჯგუფის წევრებმა შიმშილობა თბილისსა და ზუგდიდში თითქმის ერთდროულად დაიწყეს. მოთხოვნა ორივე ქალაქში ერთია. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციაში არ შევიდეს ცვლილება მთავრობის ხელმძღვანელის დანიშვნაზე. გადადგეს მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის მოქმედი შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია და ფინანსთა სამინისტრომ შეისწავლოს აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს დეპუტატთა საქმიანობა. თბილისში დევნილთა საინიციატივო ჯგუფის წევრი გოჩა ბახია საბჭოს დეპუტატებს ბრალს კორუფციასა და უმოქმედობაში დებს. მისი განცხადებით თანამდებობებზე პირები უმეტესად ნათესაური კავშირით ინიშნებიან. სოციალურ ქსელში გაკეთებული განცხადების შემდეგ კი მას თავს ტყიზმების ყოფილი მეთაური დავით ჩენგელი და კონსტანტინე ჯღამაია დაესხნენ და პროტესტის შეწყვეტა მოსთხოვეს. პირდაპირ გამოვიდნენ შეურაცხყოფაზე ჩხუბზე, ცდილობდნენ ისე 90-იან წლებში დავებრუნებინით, მაგრამ მას ვერ შეძლებ. მაგათი დრო წავიდა და უნდა იცოდნენ, რომ მაგათი დრო დამთავრდა და ახაც დამთავრდება. დევნილთა საინიციატივო ჯგუფის მოთხოვნას, რომელიც აფხაზეთის კონსტიტუციაში ცვლილების შეტანას ეხება, ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს დეპუტატთა შვიდკაციანი ფრაქციაც ემხრობა. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარის განცხადებით. აფხაზეთის მთავრობის ხელმძღვანელი აუცილებლად უნდა დაამტკიცოს საქართველოს პრეზიდენტმა და არა უმაღლესი საბჭოს უმრავლესობამ. პირველი პირის დანიშნა ეს აუცილებლად უნდა იყოს ვერტიკალურ დაქვემდებარებაში, ვერტიკალურ ურთიერთობაში უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლებასთან. ჩაწერეს, რომ უნდა დაინიშნოს აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე, ანუ აფხაზეთის პირველი პირი უნდა დაინიშნოს აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს სესიაზე ხმათა უმრავლესობით. ეს არ მიგვაჩნია ჩვენ სწორად. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი დევნილთა პროტესტ დემოკრატიის ნაწილად მიიჩნევს. ვახტანგ ყოლბაია გასულ წლებში ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოსა თუ მთავრობის ფინანსური საქმიანობის შესწავლას მიესალმება და აცხადებს, რომ ამით შეიძლება ბევრ კითხვას გაეცეს პასუხი. რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებას, ყოლბაიას განცხადებით გადაწყვეტილებას საკითხზე ერთპიროვნულად არავინ მიიღებს. საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს აფხაზეთის უმაღლესი საბჭო, მაგრამ ისე არ მიიღებს, რომ კონსულტაცია არ ჩაატაროს საქართველოს ხელისუფლების სხვადასხვა შტოებთან, მათ შორის აღმასრულებელთან, საკანონმდებლო სტრუქტურასთან. Да, ეს იქნება, თქვათ, შეჯერებული გადაწყვეტილება. თბილისში დევნილთა საინიციატივო ჯგუფი მოთხოვნების შესრულებამდე შიმშილობის შეწყვეტას არ გეგმავს. ხვალმა ზუგდიდში მოშიმშილე დევნილები შეუერთდებიან, რომლებიც პროტესტს უკვე დედაქალაქში გააგრძელებენ.